თამთა ართმელაძე. ცხოვრობ სოფელ ბეღლეთში. ვსწავლობ მე-7 კლასში. მიყვარს ჩემი სკოლა, ჩემი სოფელი და სოფლის მაცხოვრებლებიც, რადგან ჩემო სოფელში არ მოიწყენ. ჩემი სკოლა არის ნამდვილად კარგი, რადგან დირექტორი რამაზ ლომიძე სრუნავს ბავშვებზე და არ უნდა, ანუ ყველგან მოედანზე როდესაც ჩავალთ, რომელიც ჯერ მოწყობილი არ არის, ანუ როდესაც მოედანზე ჩავდივართ, ის გვაყურადღებებს და გვაქცევს ყურადღებას, რომ რომელიმე ბავშვმა ან ფეხი ან ხელი რამე არ იტკინოს, ზრუნავს ჩვენზე, არ არის ბულინგის მომხრე, რა თქმა უნდა ეს. ძალიან მომწონს ჩვენ სკოლის აგნებიდან ქართული ენა. ვისწავლეთ ადამიანებზე დახმარება, ვისწავლეთ მათი ერთგულება და ძალიან ბევრი რამე, რაც ადამიანს ნამდვილად გამოადგება. ცუდი ადამიანი არ გაიზრდება და მუტყარვის და რაღაც ასეთი ამგვარი თვისებებისგან თავი აერიდოს. დისტანციური სწავლება ჩემთვის ძალიან ისე საერთოდ რთული იყო, რადგან ზოგჯერ მაგალითად გაჭედა და ანუ მოსწავლეების ხმა ვერ გავიგე. ზოგიერთი მოსწავლე კი ანუ თქვენ ბოდიში და ძინავს ხან წამს ხან გაკვეთილს არ უსმის, კამერას თიშავს, უბრალოდ ტელეფონს დებს, არც უსმის. ანუ მოსწავლეების გვერდით დომა მასთან ერთად სწავლა და მას ანუ მისი ნამდვილად მოსმენა, პირადი მოსმენა ძალიან კარგია. ძალიან მახინჯავს წვედი, ასე რომ ვთქვათ. მაგრამ ნინიმ დამეხმარა და ცოტა უფრო გავალამაზე წერა. ნინი იყო ის ადამიანი, ვინც მე ანუ შთაგონება მომცა, რომ მე სწავლა წარმატებისკენ გზა გამეკვლია. ეს გზა ნამდვილად ნინის და ჩემს მასწავლებლებს ეხება, მაგალითად მანანა მასწავლებელს, რომელიც იყო ჩემი პირველი მასწავლებელი და მას ვერავინ ვერ შეცვლის. წელს ჩემი დედა იყო ავად. ამიტომ მარტო ნამდვილად ვერ გამოუშვებდი, რადგან არ შეიძლება რა, დედაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის რამე არ არის. არაფერი აბსოლუტურად. ამიტომაც მომიხტა მის იმიტომ წამოვედი, რომ არ შეიძლებოდა ნამდვილად ვერ დავტოვებდი დედიკოს, რადგან თვალების ტკივა და მასთან ვარ ახლა, როგორც ხედავთ. ჩემი აზრით არ შეიძლება რომ სოფელი დავტოვოთ, რადგან ანუ სოფელში მაინც სულ სხვა ჰაერია, რადგან უფრო ბევრი მანქანა არ მოძრაობს ვიდრე ქალაქში, უფრო მეტი ბუნება, რაც ჟანგბადს გამოყოფს და შეიძლება საკუთარი მოსავალი მოიყვანო და საკუთარი ხარჯით ის ცხოვრო და შეიძლება შენ თვითონაც გაყიდო. ანუ თუ გინდა ახვალ ახლა და ჩამოხვალ, ანუ სულ სოფელში ვერ იძდები, რადგან მართლა უნივერსიტეტში უნდა ჩააბარო და ისწავლო. თავისუფალ დროს YouTube-ში ვარ და ვყურებ ჩემს საყვარელ გუნდს, როგორ მღერის. ახლა გამოვიდა ორი ახალი სიმღერა, რომელიც არის მართლა ძალიან კბილად მოსასმინელი. ჩემს საუკეთესო მეგობარი და მე ხოლმე ვთამაშობთ ბურთებს, ხან რაღაც პატარა რომ ვიყავით, მაშინ ტალახებში ურევდით ხელებს. ზოგჯერ ჩემ დაიკოს ვეხმარები ნამცხვრების გამოცხობაში. ახალ-ახალ ინგრედიენტებს შეხმატებს ჩემი დაიკო. ძალიან უყვარს იმასაც ნამცხვრების ცხობა და ზოგჯერ დაუბრუნდები ბავშვ შურ იმას და უყურებ მურთმივნებს.